გვარამია სკრინი წავიკითხე გუშინ რა. თუ შეიძლება გავუშვით ეს სკრინი რა. ესე იგი რას წერს? რა მითხარით? ეს დებატებში რომ თქვას ვინმე არ გაღიარებთო, გარეთ პოლიცია დახვდება? ისეთი არ ცხრება, ნუ მოკლედ, აი არ ვიცი რა. სადმე დებატების გულისთვის და ამის გულისთვის საქმე და დაჭერილი ხალხი გინახიათ პატივცემულობა, მაგრამ ნუ აი თქვენ შენსაც ხო არ იშლი, ჯერ ვერ ხვდებით რა მოცემულობაში ცხოვრობთ, რა ვითარდება საერთოდ მსოფლიოში, კავკასიაში, ჩვენ გარშემო, რაზე შეიძლება საერთოდ გადაეწყოთ, ან არ გადაეწყოთ. თუ მართლა ოპოზიციას ირქმევთ რა. არა, არ არსებობს რა, არ არსებობს რა. მოკლედ, ჩემთვის ახალი ბაჩები გამოვიწერე, ნიკუტა რა. აი ძალიან მაგარი ბაჩები, ეხლა განახებთ რა ბაჩები. აი ეს არის შენი ახალი თუფლები რა. ოღონდ იმ შარვალთან ერთად უნდა ჩაიცვა, ცოტა ისე რო გქონდა რა, უბე რო გქონდა დაბალი და აი ზუსტად ანალოგიურად ასახ. ლასტები, პრინციპში ლასტების ამბავია რა, ლასტების რა.